ორი კონკურსის ფარგლებში, რომელიც 15 მარტს დაიწყო, 100-ზე მეტი ნაწარმოები და ინოვაციური პროექტის იდეა გაიგზავნა. დღეს დილა უქმეების ეთერში პირველად გაჟღერდება შორტლისტის ფინალისტების ვინაობა. Рубрикის წარმოდგენია გამომცემლობა ბალიტრაილი. 15-წლიანი ლიტერატურული თავგადასავალი. Да, ჩვენი სტუმარია Мария Мабдушелишвили, Палитра Медиа Холдинги, საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი. Დიდი მადლობა, Мария, რომ ხარ. Მახსოვს, აი ბოლოს როცა იყავით ჩვენთან, სწორედ ამ თემით, მაშინ იყო მიღება იყო. იწყებოდა. ხო, იწყებოდა და აი სანამ გამოვალენთ ფინალისტებს, მაინტერესებს, როგორი იყო ჩართულობა? Მოგესალმებით. Იმას გათვალისწინებით, სანდრო, რომ პირველად ჩატარდა წელს ზოგადად აი საბავშვო ბესტსელერების კონკურსი. Უპირველესად დიდი მადლობა მოწვევისათვის და ასევე იმ შესაძლებლობისათვის, რომ თქვენს გადაცემაში პირდაპირ ეთერში ექსკლუზიურად გამოვავლენთ ფინალისტებს. Რაც შეეხება ამ კონკურსს, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს პროექტი, ვინაიდან როგორც აღნიშნეთ, პირველად ტარდება და მიზანი და მოლოდინი, ასე ვთქვათ, არის ის, რომ ქართული საბავშვო ლიტერატურის პოპულარიზაციან ამას შეუწყოთ ხელი და ასევე ახალი ნიჭიერი სახეები აღმოაჩინოთ და ფიქრობ, რომ მართლდება ეს მიზანი და მოლოდინი, ვინაიდან 100-ზე მეტი ნაწარმოები შემოვიდა, ერთი თვის განმავლობაში არჩევდა კონკურსანტებს ჟიური და საბოლოოდ შეარჩია 18 ნაწარმოები, 16 ავტორის 18 ნაწარმოები, რომელთა შორის არის როგორც პოეზია, ასევე პროზა და ასევე ინოვაციური პროექტებიც. Да, ты შეგვიძლია ვთქვათ, ვინ იყო ჟიური, ის ადამიანები, რომლებიც არჩევდნენ მომავალ ესეთ ახალ სახეებს ქართული ლიტერატურის. Ამის შემდეგ უნდა გამოვავლინოთ გამარჯვებულები უკვე და გამარჯვებულთა გამოვლენამდე ჟიურის ვინაობა არის კონფიდენციალური. Აუცილებლად, როგორც კი გამარჯვებულები გვეცადინება 15 ივლისს, ჟიურის ვინაობაც გახდება ცნობილი. ესენი არიან გამოცდილი წერლები, ხოლმე ამას ვიტყვი ამჯერად. სასულე საკვარისია, მეგონი მაგის. კი და რაღაც 100 განაცხადი არ არის ცოტა პირველი წლისთვის ნამდვილად. ხომ არ გამოვაცხადოთ? Კი, სანამ გამოვაცხადებ, მინდა აღვნიშნო, რომ უმრავლესობა არა, ნუ ბევრი მათგანი ამ ფინალისტებიდან არის უკვე შემდგარი საბავშვო წერლები არიან უფრო სწორად. Და ეს რა თქმა უნდა სასიამოვნო ფაქტია, რომ მათ მიიღეს ამ კონკურსში მონაწილეობა, მაგრამ ორმაგად სასიამოვნოა, რომ ფინალისტებს შორის მოხდა ძალიან ბევრი ახალი სახელი. ერთ-ერთი მიზანი სწორედ ეს არის ამ კონკურსის და გვიხარია, რომ ამ კონკურსის შედეგად ახალი ხმა შეემატება საბავშვო რა მომავალი შეიძლება ქონდეთ მაგ მიმართულებით იმ ახალ ბედამწერლებს, რომლებიც არიან ამ შორტლისტში? უპირველესად, რა თქმა უნდა, გამოიცემა მათი, ასე ვთქვათ, პოეტური კრებული იქნება თუ მხატვრული ლიტერატურა იქნება, ასევე ის იდეა, რაც ალბათ. დიახ, დიახ, რაც აქვთ ის იდეები ინოვაციურ პროექტზე, შეეხება მათ სრულყოფაში დავეხმარებით, იმაში დავეხმარებით, რომ პირველესად პატარა მკითხველამდე, მშობლებამდე, პირველ რიგში და პატარა მკითხველამდე ყველაზე პრეტენზიულ კითხველებამდე ვიტყოდი, მიიტანონ ეს ნაწარმოებები. ასევე ჩვენ ზოგადად დიდი გამოცდილება გვაქვს ასეთი კონკურსების ჩატარების და გამარჯვებულებს ყველანაირად ვუწყობთ ხოლმე ხელს, ანუ კონკურსის მიზანი რომ გამართლეს, ანუ საბავშვო ქართული საბავშვო ლიტერატურის პოპულარიზაცია რომ მოხდეს, მაქსიმალურად ვეხმარებით ამაში გამარჯვებულებს. ეხლა დავასახელებთ ფინალისტებს, იმიტომ რომ ვიცი, რომ ბევრი მათგანი თავისი სახელის გაგონებას ელოდება კიდეც. Პირველი გახლავთ დიანა ჭანკოტაძე, ასევე ნიკა მომცემლიძე, თუთა ჭუშია. ვიცი რა დავასახელოთ, არის შესაძლებელი. ამის შემდეგ, ანუ ჯერ ფინალისტებს გამოვასახელებთ და მერე ინფორმაცია დაიდება ჩვენთან ვებგვერდზე. Თუთა ჭუშია, ასევე ყველასათვის ცნობილი მწერალი ლელა ცუცქირიძე, დავით ალთუნაშვილი, ნინო ქორთუა, ვასო გულეური, რომელსაც კარგად ვიცნობთ, თქვენი მაყურებელიც ისნობს, ირმა მალაციძე, ასევე მარიამ წიკლაურის ნაცნობი სახელები და გვარები, ასევე მაკალ დოკონენიც ნაცნობია, ნინო მანძულაშვილი, ნინო ქადაგიძე, გიორგი ჭაუჭიძე, მარიამ ქოროღლიშვილი, სოფიო კუბლაშვილი და ყველასათვის საყვარელი მწერალი თამრი ფხაკაძე. ვუოცავთ. ვუოცავთ ამდვილად და დამწერლობა ჟიურის კიდევ უფრო გაუჭირდება, ხო? გამარჯვებულის გამო და იმდენად მაღალი დონის
არის წელები არიან ამ სიაში მოხვედრილები. კი და ჩვენი მაყურებელი მათ უმრავლესობას პრინციპში იცნობს. ყველაზე რთული, ერთ-ერთი ყველაზე რთული მისია აქვს ამ ადამიანებს რეალურად, იმიტომ რომ უნდა შეაყვარონ ბავშვებს კითხვა. ანუ ეს ყველაზე რთული პერიოდია, შეიძლება ესე ან შეაყვარებ, ან პირიქით მოხდება, ამიტომ ყოჩაღმა ამ გამბედაობისთვის ულოცავთ, წარმატებებს უსურვებ და ფიქრობ, რომ ჟიური მათ შორის ახალ სახეებსაც შეარჩევს. 15 ივლისს გამოვლინდება მაქსიმუმ 6 გამარჯვებული და ნახოთ, მანამდე აუცილებლად გავაცნობთ უფრო ახლოს კითხვას და ამ კონკურსის პროცესით დაინტერესებულ ადამიანებს, აი ამ ფინალისტებს. პირველად გაიგეს, ხო, ეხა ეს სახელები და გვარები პირველად გაჟღერდა. დაჟღერებული ვარ, რომ უმრავლესობა მათგანი გვიყურებდა და ელოდებოდა საკუთარ სახელს და გვარს. კი და ბოლოს მაინტერესებს, მომავალ წელსაც გამართება, ხო? კი, ანუ პოზიტიური იქნება. კი, უფრო სწორად ორწლიანი შუალედი იქნება ესე გამოვა, იმიტომ რომ ჩვენ გახდი ბესელერის ავტორსაც აუცილებლად გავაგრძელებთ შემდგომაზე და შემდგომ ამისა აუცილებლად განვაგრძელებთ. კარგი შედეგებია თქვენს ვებგვერდსაც, ხო, როგორც უკვე ნაწარმოებებთან ერთად. კი, ძალიან დიდი მადლობა მარიამ, მადლობა პალიტრაელს. ეხლა რეკლამის როა ჩვენს ეთერში, ჩვენ ძალიან მალე დაუბრუნდებით. რუბრიკის წარმოდგენია გამომცემლობა პალიტრაელი. 15 წლიანი ლიტერატურული თავგადასავალი.